მირზა გელოვანის პოეზია. არ უხდებოდა ვაჟის ხალათი. არ უხდებოდა ვაჟის ხალათი. სუფთა ხალათი დაუნაზეს ხაზებს. რა ბავშვობა თუ არ გვანათებს. რა ტრფობა თუ არ გვალამაზებს. რა იქნა შენი კარგი ბავშვობა. გოგოვ პატარავ, გოგოვ კეთილო. მე მახსოვს დილა, მზე თამაშობდა, დაყუჩდებოდა ვით გაკვეთილი. მეთხოვებოდა ჩემი თბილისი, ჩემი მიჯნურიც ცრემლით დამშორდა. ახლა ვინ იცის, რა იქნა მისი კარგი ბავშვობა. იქნება გაჰყვა გრიგალს ომისას, გამკაცრდა მზერა სიკვდილის ახლოს. და იმ ბავშვობას დრო რომ მონისლა, იგონებს, ცდილობს და აღარ ახსოვს. ასე წავიდა ღამე. ასე წავიდა ღამე. ასე მოვიდა დილა. ასე ნაბავდი თვალებს, ასე მაგციე ჩრდილად. ასე ვხვდებოდით უხმოდ, ასე დავშორდით ჩუმად. ასე მწყური ხარ ახლაც, ასე დავტირი გაყრას. ახლაც შუა ღამეში. ახლაც შუა ღამეში შენი ნახვა მომინდა. თითქოს გული მტკივანი შემიჩერდა ბუდეში. შენობა ვერ გასწიეს, თუმცა ბევრი მოვიდა. ზოგი შენზეც სათუთი, ზოგი შენზედ უხეში. რომ შეგეძლოს გაგება, თუ რა რიგად ვეწამე, შენვე შეგძულდებოდა შენი ტლანქი მოგცევა. როგორც სხვა დროს, ამ წუთშიც წამებაა ეს ღამე. და ძნელია გრძნობების ვნების ლაფში მოთრევა. მაგრამ ახლაც ალერსი სხვაგან უნდა ვიყიდო, თორემ შენ არ მოდიხარ და მომწყინდა ლოდინი. ჩემი ბრალი არ არის, გოგო, ცეცხლ მოსაკიდო. სხვას დაუგე საშენოდ შეწირული ლოგინი. აჰა, უცქირეცა. აჰა, უცქირე, ცადა სისხლულა. გეწვება თვალი, გივლის ჟრიალი. დაბლა მდინარე, ვით თოფის ლულა, ლაპლაპებს დაღრმა ხევს შეხრიალებს. გადაჰყოლიან ღრუბლები ქარებს. მაშ მოდი, ჩემი ნუ გერიდება. მაშ მოდი, სანამ გასცურავს მთვარე და ცაცხვის ტოტებს დაეკიდება. ცას სახვალიო ამინდი უჩანს, ფითრდება ნისლი, მთას შეხვეული. მე კი ამაყი, მივყვები ქუჩას და מחვილივით მიმაქვს სხეული, რადგანაც ვიცი, ჭაბუკურ გრძნობებს გადავაბიჯებ დინჯად, გულადად. მერე ჩემს აზრებს ქარში ნაწრთობებს, დროს გადავკიდებ მანდიკურადა. ეს გაზაფხული დაიწყო ადრე. გუშინ დამეცა პირველი ცვარი. ზეცის საგულე გადაიბარდა, ასეთი კარგი და საოცარი. მალე ჩანჩქერიც ჩამოიფშნება, ჩამოიყოლებს თოვლის ნაჟურებს. გავარვარებს მხურვალევნება, ცაში დაკიდულ ცისა ბაჟურებს. ხოდა, რა უნდა ჩვენ შორის ლოდინს? მომიტა ცეცხლი და სითამამე. ან როგორც ბავშმა იცელქე, მოდი, წარსულ ბრძოლებზე მიმღერე რამე. ბეღურული გული. გაფრინდება ბეღურა და როგორც ფრთები ღამის, ეფარება თვალთა ხედვას აბურძგნული ფრთები. ფრჩები თითქოს ხასიათი ველურ მომთაბარის, დარდით ავარ შეჭმული და კვლავ დარდით ავთვრები. შენ ცუდი ხარ, ეს ვიცი და ვერ კი გამიგია, Ragad მიყვარს შენი სახის უცხო ელვარება.
თუმ ძგულისთვის სასიკვდილოდ მახედა მიგია, მისი ბეღურული ფეთქვა მაინც მებრალება. გალაქტიონ ტაბიძეს. მე თქვენ გიგონებთ, კრძალვით და რიდით, თქვენს ძვირფას სახელს უზომოდ მაღალს. გახსოვთ პიტერი, დღენი ჯონ რიდის, ის დღენი რა ამ დღეთა ახლოს. არ შეედრება ის ქარი ამ ქარს, როგორც ვერასდროს ვერ შევედრებით თქვენს ძვირფას სახელს უზომოდ მაღალს და თქვენს ხმებს მე და ჩემი ლექსები. მე მზრდი და წიგნი ლურჯი ზარნიშით, მე თქვენს სახელზე ვლოცულობ ახლაც, თუმც სიკვდილის წინ თავი ავიშვი, თქვენთან კვლავ ბავშვის სიმორცხვე მახლავს. და როცა სიკვდილს ვამარცხებ ერთი, როს კვლავ იმედი 100,000-ობს, თქვენ გიგონებთ და ცასი მერეთის, ბრძენო მაღალო, ცაო ძვირფასო. განშორება. ყველა მოკლე და ქერათ მისნახვით, გამახსენდება თმები შოლტები. როგორ არ მინდა, მაინც მივდივარ, მაინც გშორდები. ასეთ იშავდნენ ძველი ზღაპრები, ასფურცელას და ოქროს თმებიანს. ქარმა დაგლიჯა ყველა აფრები და შენზე დარდში დამთენებია. მგზავრი ვარ, შენზე ფიქრებს ვუნდები და აჩრდილებთან თამაშს უვნებელს. მე დავბრუნდები, ხო, დავბრუნდები, მე თქვენი თმები დამაბრუნებენ. დადგება მხრებთან თეთრი საღამო და როგორც თრთოლვა წუთით გრძელდება. მაღალ ფიქრებთან ვდგევარ მაღალი და სიმაღლეში გამითენდება. და ერთადერთი ჩრდილი აწვალებს უჩინმაჩინის უსახოს სხეულს. ასე აწვალებს ჯამბას ბაწარი, ასე აწვალებს ნიავებს რხევა. ასე აწუხებს ცას გათენება დაუნებური შიში მკვლელობის. ასე ჭრილობით გამომრთელებას მოაქვს ტკივილი გაურკვევლობის. დაითენთა. ეს საღამოც თითქოს დაითენთა. ცის და სავალს ღვინო დაიღვარა. მე მინდოდა შენთვის რაღაც მეთქვა. აღარ გეტყვი. არა. ხომ უყურებ, მზე კუბოში ჩაწვა, დაილია სხივთა სიკაშკაშე. მე მინდა რომ ეს საღამო დავწვა, შენ მეხანძრის როლი ითამაშე. ნუ გაუცებს ცის წითელი ფერი, გამიგონე ღვინო დაიღვარა. მსურდა შენთვის მეთქვა ყველაფერი. აღარ გეტყვი. არა. დამაცადე ნატყვიარში. დამაცადე ნატყვიარში დავიფინო ბალახი. კვლავ ვიხილო მთები ქარში, ჩემგან გადანალახი. გაგიტაცო, ლურჯამალი მიგვაფრენდეს მალვითა, მომკიოდეს შენი ქმარი, 100 მეომარითა. 100 ვკრავდა, 100 მივაწვენ, სისხლს გავუშვებ ღვარადა, ჩემს მეგობარ ხეს მივაღწევ, ტოტს ვიფარებ ფარადა. ბაგემალო, ვერ დამალავ, კოცნას მაინც დავაჩენ, ერთი წუთით შენს შავდალალს ბალახებში დავაფენ. მერე მომწვდნენ, მერე მნახონ, აღარ მედარდებოდეს, გადამკრან და გადამჩეხონ, ხმალი მიწას წვდებოდეს. ბევრჯერ ვლესე შავიდანა, ბრაზით დაგახელებით, სისხლმა ბევრჯერ გადანამა ჩემი თეთრი ხელები. უფრო ბევრჯერ ღიმის ჩემით ვზიდე გულის ტკივილი. ახლაც ახსოვს ღამეს ჩემი არწივული ყივილი. და სიკვდილმაც ჩემთან ახლოს ბევრის თვალი მოფისა.
მთებსაც ახსოვს, ქარსაც ახსოვს, ეხო ჩემი თოფისა. დამაცადე შავღამეში დაგილეწო კარები, მოვიხვიო შენი ეშხი, შენი შმაგი მკლავები. მერე მომწვდნენ, მერე მნახონ, აღარ მედარდებოდეს, გადამკრან და გადამჩეხონ, ხმალი მიწას წვდებოდეს. დამიწდეს გული, დამიწდეს გული, თუ იქნება ხენეშიანი, ჩემო ხეებო, ჩემო კარგებო, თუ მძგრიგალია, ჩემი ხმა და თქვენი შრიალი, ასე მგონია არასოდეს დაიკარგება. დამშვიდება, რისი გეშინია, შენი აჩრდილია, დაგდევს და სურვილი აწვალებს. შენი კოცნა უნდა, არც გასაკვირია, მას კოცნა აკვანში ასწავლეს. დასაწვავი კალმახი, მწვანე ფოთლს დაგამგვანე, ვერ მოგწყვიტე სამწუხაროდ. უშნაობა დამაბრალე, ბალღი ხარო. დღეს კი ვნატრობ, დასახრჩობად მომახვია შენი თმები. კალმახი ვარ, ცეცხლზე ცოცხლად დამაგდეს და ვიხრუკები. დაღლილი ფრინველი, ნეტავ, ვის შეეწიოს ეს ლოცვა საკვირველი. ნეტავ, ვინ დაიჩემოს ვერხვი შენთვის დახრილი. ჩემს სახლს გადააფრინდა უბინაო ფრინველი, აბუზული, სველი და საცოდავი დაღლილი. მეც გეძებდი წვიმაში, მაგრამ გზა ამერია. ბევრ სახლს გადავუარე, შენსას მივუალერსე, არ მელოდი, იფიქრე, მაჩვენება ბევრია. ალბათ სხვას მივამსგავსე, ალბათ გზა ამერია. დედამიწა შეიმოსა თეთრი სამოსელით. დედამიწა შეიმოსა თეთრი სამოსელით. თეთრ კარავებს დაემგვანენ ატეხილი მთები. მახსოვს შენი გუნდაობა უხელთათ mnoხელით. ახლაც მინდა შენი ნახვა, ახლაც მენატრები. ჩემი გრძნობა ძლიერია, როგორც ქარიშხალი. სისპეტაკით შემოსილი ვითეს თოვლი წმინდა. მომაგოდაშეც სახეზე პაწაწინა ხალი და თუ შენი ღიმილი მსურს, შენი გულიც მინდა. ერთი ღამე 26 გაზაფხული წავიდა. გადაჰყვა გრიგალს ჩრდილებში ნაქსოვს. იმ 9507 ღამიდან მე ერთი ღამე მახსოვს. რას ჰგავდა ის ღამე? თენდებას არ ჰგავდა, არც სიბნელი ახლდა შენი თვალების და მხოლოდ სახელი ღამის ერქვა, რადგან დღის შემდეგ მოვიდა ნამკრთალები. მოვიდა, სულში კლდესავით ჩამოწვა და ახლაც არ ვიცი ის ღამე რა იყო. ღამე სამხრეთში რომ ხრებზე დავიდგი, ღამე ჩრდილოეთში გულით რომ წავიღე. და ძალიან ხშირად, როდესაც გვიანი იელვებს ყვითელი, წითელი ფერები, ადგება ეს ღამე ადამიანივით და შუა დღისას გზაში მეფერება. ეს იყო წელი. ეს იყო წელი 29. გემთა მლეწავი და გამრიყავი, როცა დავკარგეთ ჩვენ ერთმანეთი და დამნაშავე ჩვენვე ვიყავით. როცა აყებდნენ ჰაუბიცები და ზღვაში შავი ჩაწვნენ ნაღმები. გულის წამღებად ცრიდნენ ღრუბლები, გრიგალიც ჰქროდა გულის წამღები. იდგა ჩრდილებში სიკვდილის სვეტი, და მრისხანებას ცდიდა წელისას. 29 ბევრს აიწონის შემდეგ წელიწადს.
ეს იყო წელი 39 გადაყოლილი ცეცხლსა და დემონს, როცა დავკარგეთ ჩვენ ერთმანეთი, სამარადისო წამებავ ჩემო. როცა წამოდგა ზამთრებით ქარი და დასავლეთში ფრთები გაშალა, როცა ჩამოჰკრავს ბრძოლების ზარი და ომის ღმერთებს შახსნეს ავშარა. თვალით სინჯავდნენ ერებს ერები, სიჩუმეს ცემდა გარუჯულ ძარღვებს. წამოდგნენ ლურჯი კრეისერები, ზღვა გააპესდა, ეძებდნენ ნაღმებს. ტყვიაც ეძებდა სისხლიან წერტილს, ცაც ჩამოწვა და სისხლი წაიცხო. ასე დამთავრდა 39 და მე-40 ასე დაიწყო. ექსპრომტი. მიყვარს ნაბიჯი, დარხეული და წარამარა. მიყვარს ვარდები, ოღონდ თეთრი, სუფთა ხალასი. და როცა ღვინით აივსება საჩემო თასი, შენ სადღე გრძელოს ვიმეორებ, მარად და მარად. ირიბად დავალ, ჩემი ლანდი ბარბაცით დამდევს. ცასისხლის ფერად შეიღება როგორც იარა. მე ოდესმე მოვიპარავ თოვლივით ვარდებს და შენ სახლის წინ თავს მოვიკლავ ვარდებიანად. თვით გამართლება. არც ერთი ლექსი მე არ დამიწერია, ან სად მოვიცლიდი მისთვის. ლექსებს წერს ჩემი ორეული, სარკიდან რომ მიცქერის ხოლმე, მუდამ ექსტაზ მორეული. მე ტლანქი ვარ და გულიც ტლანქი მაქვს, როგორც არავის. ის კი ნაზია, როგორც არავინ. მე სახლიც ამაქვს და ეზოც, მას კი არც თავ შესაფარი კარავი. ჩემი თვალები ამღრეულია და ბოროტი, მისი ლურჯი და სათნო. მე სიმღერა არ ვიცი, არც ჩემი საქმეა, იგი კი მღერის მუდამ. მე თოფი მიჭერია სანადიროდ, მას კი კალამი რითმებისთვის და იცოდეთ ყველამ დღეის იქით, რომ არც ერთი ლექსი არ დამიწერია, მე რეზო გელოვანს და იგი მირზა გელოვანია. თოვლი. თოვლი მოვიდა, არა თეთრი, სულ სხვანაირი თოვლი მოვიდა. მგონია მოხვალ, შენ მოხვალ ერთი და თოვლის სპეტაკ კუბოს მომიტან. დამმარხე თოვლში, დამმარხე ქარში, თორემ მომბეზრდა მიწა ბოროტი. იჩქარე, ვიდრე თოვლივით წავშლი, შენზე ფიქრებს და შენზე მოლოდინს. წახვედი როდის, ბრუნდები როდის, დამწვარი თოვლის მსუბუქი ბოლი, ჩემკენ, ოჩქარა, გზაც აქეთ მოდის. თოვლი, თოვლი, თოვლი. მათოვდა წუხელ. ავად ვარ ახლა და თვალზეც ბინდი ჩამორხეულა. ამდენი ვნება, ამდენი დაღლა, სად დაიტიოს ჩვილმა სხეულმა. თოვლი მოსულა, რომელ მხარეში სად გიღამდება დღეთოვლნარევი. დავრჩი მზისა და თოვლის გარეშე, ამ თოვლზე უფრო ნამტირალევი. წახვედი როდის, ბრუნდები როდის, დამწვარი თოვლის მსუბუქი ბოლი. წამოდი ჩემთან, გზაც აქეთ მოდის. თოვლი, თოვლი, თოვლი. თქვენ ღვინოს ნუსვამთ. თქვენ ღვინოს ნუსვამთ სხვა თასიდან. უარი თასებს, უარი ყველას, სიყვარული ერთ სათასიდან. ვინც უკვდავებას, როგორც ხვითოს ქვეყნა დაფასებს, დალიეთ ღვინო ჩემი თასიდან. ვულკანის ტკივილ სიყვარული ვინც შეავედროს, ვისაც სურს ღამის ნაოჭებში ცამ გაუღიმოს, დალიეთ სისხლია თასიდან უალავერდოდ, ჩემი თასიდან დალიეთ ღვინო. ისევ გზაში ვარ.
ისევ გზაში ვარ, სიჩუმეს ვუსმენ. მიწის საუბრის გაგებას ვცდილობ. ხანდახან ჩემი მეეტლე უსტვენს, რომ რბილ კოფოზე არ ჩაეძინოს. ჩქარა მეეტლევ ისეთ ალაგას, რომ დაისვენოს სულ მაჩეროში და უკანასკნელ ჯიბის ბარაქას სულ შენ გაჩუქებ გასამრჯელოში. ამ სიჩუმეში ფსალმუნს მღერიან ბაგენი შენგან უამბორები და გზას კი არა ჩემს გულზე სცემენ გაჭენებული ცხენთა ტორები. იქ, სადაც სხვები ქვებს დაემსგავსნენ. იქ, სადაც სხვები ქვებს დაემსგავსნენ, სისხლის წვიმაში, ტყვიების ჩქარში, მე არ ვკარგავდი სიმაღლეს ჩემსას, რომელიც ოდეს გიყვარდა ჩემში. და სასიკვდილო ტყვიების ფარფაც ღამეში გაწვდილთ ცეცხლის ენებად, მე ვუცქეროდი როგორც სანახავს, როგორც უცოდველ მშვენიერებას. ხანძრებს ღამეთა კალთაზედ გაშლილთ, გზებზე ჩახერგილ ღამეთა ლოდებს, მე ვუცქეროდი თვალებით ბავშვის, რომელიც ასე გიყვარდა ოდეს. იყოს ეს ლექსი უკანასკნელი. იყოს ეს ლექსი უკანასკნელი, ოღონდ დამტოვონ შენზე დარდებმა. გაიმეორონ ჩემი სახელი ხეებმა, გულის ამხანაგებმა. ძვირფასო, მახრჩობს ეს ნიაგარა, შენი ღიმილი რადგან არ მიცავს, მე აღარ ვიცი რას შეგადარო, ყვავილს თუ მთვარეს, ცასა თუ მიწას. შორს მთაზე მოჩანს ციხის ნანგრევი, როგორც იმედი გულ გადახრული, მოჰყებს მდინარე მრისხანე დევი და გიჟი ქარის ისმის მაყრული. გზები კი, რა ვქნა, იკლაკნებიან, როგორც გველები მსხვერპლის გარშემო, და თუმც სიტყვები იკარგებიან, არ მინდა გული გადავაშენო. ეს ლექსები კი, უცნობი ფერის, იქნება ლექსებს სულაც არ აღგავს. მოდი, წამართვი მე ყველაფერი, გული კი დარჩეს თავის ალაგად. ლეგენდა ციხეზე. ოსტატს სურდა დასრულება მთის, ციხე და წნა რკინის კარებს შესაბმავი, მთა დასრულდა, თვით კი, თუმცა ეს ამბავი შემზარავი და ამშლელი თმის, დღესაც ახსოვს და კედელით რთის. მასკარადი. მსუბუქი ბინდი, თითქოს ჩურჩული, ფრთხილი ნაბიჯით მომყვა კარამდის. ბაღიდან ლურჯი, როგორც ურჩხული, მხრებს მიჩვენებდა მე მასკარადი. კართან სისველეს და შრიალს შორის, შეხვედრას ჩვენსა სიცრი და ბაღი. მე აქილევსის ნიღაბით შავით, შენ უთეთრესი ლედის ნიღაბით. ო, ეს შეხვედრა სხივს უარილოს, ვედრებასავით სულში შეიტანს, თითქოს საარი, თითქოს ალილო, დაგვღუღუნებდა მხრებთან ფლეიტა. სცემდა მუსიკა ლამას კოსტუმებს, გიშცეკვებს, მკლავებს, გაღეღას ღილის, მე მაგიჟებდა შენი დასტური, მაგრამ ნიღაბი მიშლიდა ღიმილს. ბოლოს დავშორდით, გათენთილს, დაღლილს, დამრჩა სევდა და მხრებით დამჭრდილა, და აქილევსმა დავტოვე ბაღი, ქუსლში კი არა, გულში დაჭრილმა. შენ კი სად წახვალ, გულის ნადები ვის გავუმხილო, როგორც ვედრება, ყოველდღიური მასკარადები მიჰქრიან უხმოდ, შეუხვედრებლად. მიჰქრიან, როგორც ირმის ფეხები, სტეხენ ღამეს და ისმის დგანდგარი. დღეს ფერს და ხალის დავესესხები და მზესთან ერთად მთაზე ამდგარი, ვიყვირებ, რომ გზა გაწვა პირიქით,
რომ დღე შეხვედრის ჩვენიდან გარბის, რომ დამეკარგა შენი ბილიკი და მწამებელი წარაფი წარბი. ოცნების ხევა იმედებს შველის, დავივლი ბაღებს, როგორც კულისებს. არსად შემხვდება ნიღაბი შენი, დაუშენობა გამაგულისებს. არსად შემხვდები, მაღალ პროფილებს, ქარი არხებს და ხეებს ანებებს. არც შენზე ფიქრი მაგმაყოფილებს, არც დღენი მოაქვთ შემოღამებებს. მხოლოდ სურვილი შორით იალებს და შეხვედრისთვის იმედს მიქეზებს და ვამბობ, ზიზღი ყველა ნიღაბებს, როგორც გათიშვის პირველ მიზეზებს. მე არ ვარ გმირი. მე არ ვარ გმირი. ცეცხლში ბრძოლების ბედი მწყალობს და სიკვდილს ახელებს. არ დაბრუნება არ მეძნელება. უფრო ძნელია თქვენზე წუხილი. მიტომ კი არა, რომ სიყვარული იყო პირველი, იყო უთქმელი, რომ მოპარული, რომ დაფარული არ გავდა სხვისას ალერსი თქვენი. რომ ღამე ჩვენგან დამწვარი ერთად, იყო მხურვალე, ვიდრე ვიცოდი, რომ გრძნობა ჩემი მძაფრი და მკვეთრი, სხვასთან ამგვარად ვერ დაიწვოდა. ო არა, მაგრამ სიკვდილის გვერდით, სისხლიან ჩრდილში მწვავე ბრძოლების, თქვენ მაგონდებით, როგორც იმედი, წარსულთა დღეთა განმეორების. მე ეს გრიგალი ვერ წამაქცევდა. იწვა რუსეთი უსასრულა, ფართო, კეთილი, ხვდებოდა ბრძოლით დღის განათებას და ჩემს გულს შენი ორლესული დანით გაკვეთილს კვლავ ზარავდა შენი ხსენება. დღეს გადავწყვიტე, ვერასოდეს ვეღარ შევხვდებით. სიყვარულს შენსას ერქვას გაცემა. ო, შენ რომ არა, შენი ხელის მკვლელი შეხება, მე ეს გრიგალი ვერ წამაქცევდა. მე მხოლოდ მახსოვს, რომ გასაშრობად ცას ეწვა ნისლი უკაბადონო. მე არ მქონია ქვეყნად ბავშვობა. თქვენ უსირცხვილოდ სტყუით, ბატონო. შეხედეთ ჩემს გულს 1000 გზის ნაგმობს. ქარმა, ღამემ და სიცივე მაცრა. თქვენ რაღაც სუფთა ყვავილზე ამბობთ, ჩემი უსიტყვო ცრემლების ნაცვლად. მე მხოლოდ მახსოვს, ქარი ულხინოდ მიაქანებდა ბედს უპატრონოს. თქვენ უსირცხვილოდ, ო უსირცხვილოდ, ხო, უსირცხვილოდ სტყუით, ბატონო. ხომალდი ჩემი ტალღებს ქაფიანს, არც შველას თხოვდა, არც თხოვდა შეხლას. მე მაქვს უბავშო ბიოგრაფია და ერთადერთი ამით ვარ ქვეყნად. მეგობარ პოეტს. იქნებ იმისთვის, რომ საკუთარი იყავი გულით და გარეგნულად. იქნებ იმისთვის, რომ მე სხვაგვარი, შენ სხვაგვარი გზა ბედმა გარგუნა. რომ შენი მწარე ქილიკი ენა, მე არ შემეძლო ახლოს მეთმინა. იქნებ იმისთვის, რომ შენ ერთხელაც არ მომიგონებ ასე კეთილად. მე შენ გეძახი, სად ახარ ახლა? სად იქნებ მკლავებს ბრძოლას უჩვევი? ამაღამ მტერთან მომიწევს შეხლა და იქნებ ტყვიას ვერც გადვურჩები. ამაღამ ჩემი სვანური მუხლი მე შემახვედრებს მტერთა ბლინდაჟებს. დღეს ჩემი იყო საღამოს მწუხრი, ხვალ იქნებ ჩემთვის არც ირიჟრაჟებს. და ვისაც ყოფნის მტკიცე იმედი, არ შორდებოდა ძალხონე მიხდილს, ვინც იწვა თოლში სიკვდილის გვერდით, დამტრის საფარში გზავნიდა სიკვდილს, ვინც მომაკვდავ ძმას გაშორდა ქარში, სახეს უსისხლოს და განაოცებს,
ვინც იარაღთან მივიდა ბავშვი და ახლა შუბლზე ითვლის ნაოჭებს, მას შეუძლია ბავშვობის ზიარს გისაყვედუროს, გაკიცხოს შორით. თუ სიტყვა შენი არ ჰგავს ტყვიას, ამ სასტიკ ომში ჩემგან გასროლილს. მელოდე. მე დაბრუნებით ტკივილებს წავშლი. ოღონდ მოსვლამდის, ოღონდ ბოლომდის, როგორც გაზაფხულსელიან მთაში, შენი ლამაზი გული მელოდეს. შევყრი მეგობრებს, მაღალ მაყრიონს, ორღობეებში გასროლას დოღის, ზეცის ჩამოხსნას, მთების შერყებას, ჯილდოდ მოვუტან ბრწყინვალე ლოდინს. და შენ სეზოში დაუკრავს ზურნა, დაბალი ხმებით დუდუნი დოლის. აგიცხადდება სიზმარი შორი, გაგახსენდება დობილთა ზრუნვა. გეტყვიან, oi, ჰკარგავ ბავშვობას, oi, დობილებს გვტოვებ ბავშვებად. მშვიდობა ყრმობას და თამაშობას, მშვიდობის შუქი ნურც მოგეშვება. და ქორწილს ზეცის სუფრაზე გავშლი, ოღონდ მოსვლამდის, ოღონდ ბოლომდის, როგორც გაზაფხულსელიან მთაში, შენი ლამაზი თრთოლვა მელოდეს. ნუმწერ. ნუმწერ, რომ ბახში აყვავდა ნუში, რომ მთაწმინდაზე ცადაწვა თითქოს, რომ საქართველო ამ გაზაფხულში, როგორც ყოველთვის, წააგავს ხვითოს, რომ ორთაჭალამ ჩაიცვა თეთრი, რომ შენც ჩაიცვი კაბა ყვავილის, რომ მტკვარი ოხრავს, როგორც ყოველთვის, როცა მეტეხის ახლოს ჩაივლის. წუხელ ვებრძოდი ცეცხლს და ურაგანს და საშინელი ბრძოლების ნისლში მე მომეჩვენა სადღაც ჩვენს უკან აილვებული იდგა თბილისი. ორთაჭალაში ყვაოდა ნუში, მთაწმინდის მხრებზე მზე იწვა თითქოს და შენც ძვირფასო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის მოჰგავდი ხვითოს. ნუ მომწერ, ისეც ვიცი, რაგვარი ფერებით ყვავის თბილისი ახლა, რომ ვიღაც დადის მინდვრებში ღამით და დილისათვის ამწვანებს ნახნავს. მე ისიც ვიცი, რომ კარგ ამინდებს მოაქვთ გულების საამო ფეთქვა და თუ ბოლომდის ტყვია დამინდობს, თუ გაზაფხულებს შევხვდებით ერთად, გეტყვი, რომ მოვედ ბრძოლა ნახული და სიკვდილამდის შენთან დავრჩები, რომ ლამაზია მზე გაზაფხულის, ბრძოლების შემდეგ მზე გამარჯვების. ო მაპატიეთ. ბედმა უცნობი გზით გამაქანა, თქვენ დარჩით შორი, ცაზედაც შორი, და როგორც კარტში აგურის ქალებს, გქონდათ ქერათმა და ყელი ბროლის. მეგპირდებოდით, რომ დავბრუნდები, რომ თქვენი თმები დამაბრუნებენ, მაგრამ დღეები, როგორც ქურდები, ჩემს შეპირებას ანადგურებენ. და სადმე ტყვია თუ გააციებს გულს საშინელი განადგურებით, თქვენ მაპატიეთ, ხო, მაპატიეთ, დანაშაული არ დაბრუნების. როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის, არც ამ წერილს გამოგიგზავნი. არც ერთი ლოცვა ცამდის არ ადის. ახლა მგზავრი ვარ და დუმილში ვჩურჩულებ მგზავრი. მშვიდობით იყავ, აწდა მარადის. ამ განშორებამ არ გაფინა ფერები ფითრის, არც დავიწყებად, არც უკვდავებად. შენოცი წელი გებევრება, მე ასებს ვითვლი და ათასებიც მეწოდავება. სადგურზე. სადგური სავსე ჯარისკაცებით. ხმაური არხევს მღვრიე ვაგონებს. შენ მითხარი, რომ ეს გატაცება რაღაც შორეულ სიზმარს გაგონებს.
შენ მითხარი, რომ ჩემ დაბრუნებას დაუცდის შენი ბავშვობა წმინდა. მაგრამ შენ ქონდა ქალის ბუნება, შენ ქალი იყავ და დაგავიწყდა. და არც გამტყუნებ, არ მაქვს უნარი გავკიცხო შენში, რაც ასე გშვენის. ამ ქვეყნად მე ვარ გასამტყუნარი, რომ სიკვდილამდის მჯეროდა შენი. საუბრისას რა დავწერო, ან რა სიტყვის წამი, რომ ზესავით ელვარებდეს მარადის. შენ მითხარი, დასწერეო რამე, გულმა მითხრა, არ აღირს. გავჩუმდები თეთრი რითმის ქოჩორს, დედუმილის ბორკილები აწვეს. გაზაფხულზე ვესტუმრები კოჯორს, მოვა ია და იაზე დავწერ. საღამონი იწყება შუქი, იწყება წყევლა. თავდავიწყება არსად იწყება. მე მავიწყდება წარსულში ყველა, საღამონი კი არ მავიწყდება. არ მავიწყდება როგორც ქარები, გარდასულ დღეთა ლეგა ფურცლები. იცვალენ ყველა შემოგარენი, საღამონი კი დარჩნენ უცვლელნი. და სიკვდილის ჟამს, როცა ღელვანი წაშლიან ცრემლს, და ღიმს დასტოვებენ, მე დამტოვებენ ქვეყნად ყველანი. საღამონი კი არ დამტოვებენ. სახეში გვათოვს. სახეში გვათოვს, მტერი არაჩანს. სიკვდილის ნატვრა გამიხდა დარდად. ვდგევარ სხივებით, სველი ფარაჯა არაფერს მაძლევს სიცივის გარდა. რასასტიკია, რასატირალი სხვის ქვეყანაში თოვლი პირველი. მე ვხედავ თოვლზე დაყრილ ნაფოტებს. მეზობლის ბიჭი ამზადებს მარხილს. ბაღში ჩემი ძმა დაბერტყავს ტოტებს, თოვლის სიმძიმით მიწაზე დაყრილს. გუზგუზებს, ოხრავს ჩვენი ბუხარი, ფანჯრის მახლობლად ჭყივის ბეღურა. ჩემს დაკარგვაზე დედა მწუხარებს, ცხოვრება მაინც ფეთქავს ძველებურად. და მამა ჩემი, კარგი, კეთილი, შრომობს, ჩუმი და გულდაკეტილი. მინდა იქ ვიყო, გაყინულს დაღლილს მათრობდეს ბუხრის მახლობლად წოლა. მესმოდეს ყეფა მეზობლის ძაღლის, დაუნებურად მივლიდეს ჟრჟოლა. ან ვიყო ბავშვი, ტკბილი ფიქრებით ბეღურებსავით ვაგებდე ბინას, ან ვუცქეროდე თოვლის ფიფქები, როგორ ადნება ფანჯარის მინას. მაგრამ ომია, დღენი წავლიან, მე კი ვერ ვიგრძნობ მშობლიურ სითბოს. იქ, ჩვენ სეზოში, ძაღლი ჯავრია, ჯავრობს, ყმუის და ეს მე ვარ თითქოს. სურათი ბავშვი ეკითხებოდა მამას, როდის წავალთ სახლში? ღრუბლები არ აღგვანდნენ ღამურებს, ღრუბლებს შეეჭამათ ცა. დამტირალი ბავშვი, როგორც მოლაღური, ეკითხებოდა ხმას საკუთარს. როდის წავალთ სახლში? იმ ღამეს მზის გარდა არაფერს ეძინა. გვიშველეთ ჰკიოდა გრიგალი. გვიშველეთ ხეებმა შეიბეს ფეხები, რომ როგორც ჭინკებმა იქროლონ ცაში. არ გესმით, როგორც ბალახის ჩურჩული, კითხულობს ხმა. როდის წავალთ სახლში? სუსტი ზარები. მე მომესმა, მხოლოდ მე და მხოლოდ მე, თქვენი ზარის სუსტია ხმაურება. ჩემს თვალებთან აელვარდა იგიმზე, მცნეს ხანგებმა, არა აქაურებმა. მაგრამ ხმები თითქოს იკარგებიან. ახლოსა ვარ და იმიტომ გავიგე თქვენი ლოცვა შუაღამის მთეველი. მარტოდ ვრჩები და მეც უნდა წავიდე. მომეწყინა მუნჯის ასუფეველი, სადაც მხოლოდ მდუმარე კედლებია.
არ ვიდარდებ. წყლები თუ წალეკავენ თქვენ საყდრებს, მიამ წუთში რომ ვიგონებ. ეგზარები ისე სუსტად რეკავენ, რომ ვერავინ კარგად ვერ გაიგონებს და მლოცველნიც შემოიფანტებიან. სხივების ქრობა. სხივები სხივოს ნობენ, ვარდებიც არიან. შენ კი ძველებურად აღარ გიარიან. წუხელ შენ მათვალმა ღამე გაათია. ვაიმე, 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 ეს რა დაგმართვია. ცაც ჩამუქებულა გზები წინაქრება. ჩაქრა შენი ბედი, შენი სხივიც ქრება. ფანდური. წინაპრებს ჩემსას ყვარებიათ ლარების ჟღერა. მაღალ ხევსურეთს ფანდურები თალეს მთებური. სამეგრელოში სიმის კვნესა გულს ატკბობს ჯერაც, ყირმიზა გოგოს მოძახილთან შეერთებული. დიდი რუსთველი ჩვენს ქვეყანას ტოვებდა როცა, ესმოდა მიწას გულმართალი მისი გალობა. გამგზავრებისას დედოფალმა გზა დაულოცა, საქართველომ კი ფანდურების ხმა უწყალობა. თუ გურამიშვილს არ გაუწყდა არც ერთი სიმი, ვაჟას ფანდურით შინდის მოჭრილ ხისგან გათალეს, როცა უკრავდა მარად დინჯი და მოთვალთვალე, ყურის საგდებად იხრებოდა მყინვარი ცივი. აი, აწყვია ჩვენს წინაშე დადაფნულები. ვის შეელიოს, დრომ ვინ გარიყოს. ხომ იცით, ხალხის გულებია ეს ფანდურები. შევეხოთ ისე, ჭუჭყიანი ხელი არ იყოს. შევეხოთ მაშინ, როცა გულში ვიგრძნოთ ჩანჩქერებად, სიმღერების და ლექსთა მრავლობა, რომ იმ ფანდურებს, ჩვენ სახსოვრად ხალხს რომ დარჩება, მოკრძალებულად უცქეროდეს შთამომავლობა. ფოთოლი. სუბუქი ტანი გაქვს, სურვილს აყოლილი. ნეტა შენ, არ ვგავართ ერთმანეთს მე და შენ. ქარს გინდა რომ ახვე და სივრცეს სულებლო. დედიკოს რომ მოსწყდე, დასჭკნები სულელო. ქარიანი ღამე. ცაზე ხოხობს გაუშლია ბუმბული. დღე დაახრჩვეს ჭვარტლის ფერის უდარით. მალე მტკვართან შეჩერდება მუდარით, ნაბიჯები ბარბაცა და ქურდული. ეს გული კი უჭკნობი ვარდნარია, ვინც მთვრალია ჭარბი გრძნობა აღონებს. სილამაზე ჩვენი ნაბოდვარია, პოეტებო, ნეტავ ვინ გაგვაგონებს. მზე რომ ათბობს, სიყვარულის ბრალია. შენს ფანჯარას ფარდა თუ აფარია, რომ მოვიდე და მალულად გიმზირო, რომ შენს ჩრდილთან ჩემი ბედი ვიტირო, რომ გიამბო, რა სასტიკი ქარია. შენს შემდეგ. ეს გაზაფხული შემხდა შენს შემდეგ. შენს შემდეგ მივდევ ვიწრო ბილიკებს. მე დავიღალე აღმართებში და როცა შევდებ, შემრცხვა და ბედი, ჩემი ბედი გავაქილიკე. და კვლავ მოვდივარ, სიმშვიდეა ჩუმი ნიშანი, რომ გამარჯობა უსათუოდ ჩემია ბოლოს. შორი ნათელი მეგებება შორის გზისანი, და სადარდელად მეგობარო, შენ დამრჩი მხოლოდ. მშვიდობით, გული მხოლოდ მიზანს ესაკადრისა, და ჩემს ნაბიჯებს აშოლტილი ხენი ლოცავენ. მე გავიმარჯვებ, მოწამია მიწა ქართლისა, და გაზაფხულის ცაა მოწამე. შეხვედრა. შეხვედრისას ქარი ქროდა, მთვარე ვარსკვლავთ თითქოს თვლიდა. ვერხს ლამაზი ტანი ჰქონდა, ტანს ვიღაცა ჩემსკენ ხრიდა. ღამევ ჩვენი შეხვედრისას იცინოდა ზეცისკარი, მიგიგავდა ტანი ისარს,
მეც მშვილდივით აგეკარი. ჩემი ლექსები. შენ არ მოდიხარ, დიდება მიცდის, ვითვლი საათებს, ყვითელ უწყებებს. ჩემი ლექსები, როგორც მილოცვა, მათ, ვინც არასდროს არ მივიწყებენ. გაბზარულ სხივებს, ამართულ ხელებს, საღამოს, დღეში თრთოლვას, ძიებას, ძვირფას სახელებს, უცნობ სახელებს, ჩემი ლექსები ვით პატიება. მეგობართ ჩრდილებს, მეგობართ წყებას, ტრფობას დამალვის არ გამოჩენის, როგორც სიკვდილშიც არ დავიწყება. არ დაივიწყებს ლექსები ჩემი. ჩემს მიწურ ქოხში. ჩემს მიწურ ქოხში შემოდის სხივი და კუთხეებში აყენებს ჩრდილებს და ჩემი გულის განწირულ ყივილს თავისებურად ხმას აუჩვილებს. ო, რა თქმა უნდა, შენმა ოცნებამ არ შეუძლია წარმოიდგინოს მაქს მინდიასებრ ბრძენის მოთმენა, სისხლის ღამე და სისხლის ლოგინი. მაქვს სიყვარული იების სუნთქვა, სხვას კი ძვირფასო არც ვინ ატრებდი. ვარ ერთი ვინმე ცასავით სუფთა და ცაზე ვრცელი გულის პატრონი. ვარ გათენება ცაზე ასული, მზე დაფენილი ყვითელ ასოებს, როგორც ოცნება, როგორც წარსული, ბედი გვაშორებს და გვაახლოებს. და შენზე ფიქრი მინათებს სისხლში უჩინარ ბილიქს და ნაბიჯს გვიანს. ხსნა თუ ასადმე, შენ ერთი იხსნი, რასაც გული და ბავშვობა ჰქვია. ჩვენ განვშორდებით. ჩვენ განვშორდებით. შეხვედრის ჟამი დარჩება, როგორც თეთრი ზღაპარი. შენი მსუბუქი ნაბიჯის ჩქამი, შენი მზერა და ხმა გასახარი. მე და მავიწყდა ქართული ხმები, მე შენი ხმები ვით დამახსოვდეს. ვიცი, გრიგალებს ერთად შევხვდებით, მაგრამ ერთმანეთს ვეღარ ასოდეს. და წავლენ დღენი, ჩვენ საფლავებზე ეპიტაფიებს დაფარავს ხავსი, მაგრამ ჩემ ლექსში ჩამქრალ თვალებზე ვინმე შეკრთება გრძნობებით სავსე. ადგება ქართულ სიმღერის ფეთქვა შენი რუსული ხმების შეხებად, როგორც ყოფნაში შეუხვედრელთა მოუხუცებელ ლექსში შეხვედრა. ცას შეასწორებს უცნობი ხელი. ცას შეასწორებს უცნობი ხელი. დაუსრულებელს დაუყავაროს. ეს მხარე მიყვარს თვალებით შენით, მზეების ჩემის აღმოსავალო. სხივებს გადახრის გრიგალი ურჩი, როგორც უხრია სწორი ვერხვები. მე მოვალ მაშინ ცასავით ლურჯი და შენ სუღონო მხრებს დავეხრები. მოვალ, მოვითხოვ იდუმალ შველას, თუ გზა მეყოდა ბედი მეღირსა, რომ ჩრდილოელო ამბორმა შენმა გადამწვას შვილი მზეთა ქვეყნისა. ცხრაკარა. ჩემს ბავშვობაში ცხრამთათა კალთას ციხე რომ იდგა მთაზე მაღალი, ცხრაკარა ერქვა და თითო კართან ცხრალოდი იწვა ცხრაძმის მაგვარი. ციხეს მდუმარე დარბაზი ჰქონდა, დამხობილი და უენო ზარი, დაღამღამობით ცხრაპირად ქროდა ცხრაკარები და ნამდგარი ქარი. მე ყოველ დილა ავდებდი აღმართს, მოწყენილი და უმიზნოდ ჩუმი. ჩამოვჯდებოდი დანგრეულ თაღთან და ყურს ვუგდებდი წარსულის დუმილს. მეგონა ქარი უშორეს ზღაპრად მომახარებდა რამეს საოცარს, მიმასწავლიდა თამარის საფლავს და დაუწერელ ვეფხის ტყაოსანს. მაგრამ ნელ-ნელა შევიკენ თითქოს, ძნელია უხმო აჩრდილებს მიხვე.
ყოველდღელოდი ცვიოდა თითო და მტკივნეულად ოხრავდა ციხე. ასე დაინგრნენ 9 კარას ბჭენი. მაგრამ ნანგრევთან როცა გავივლი, დამხვდება თაღთან ბავშვობა ჩემი, როგორც ლამაზი თეთრი ყვავილი. დამხვდება ქარიც და როგორც ღრუბელს გამაქანებს და წარსულში მიხვევს. კედლები დგება და ჩემს ვრცელუბეს შეეფარება მდუმარე ციხე. ძმათა საფლავთან. ჩვენ შორის გაწყდა გზები თუ აზრი და როგორც სუნთქვა თრთოლვით გათავდა და ყინვა ფინურ დანაზე ბასრი ლენინგრადისკენ გზას გვიკეტავდა. როდესაც რკინა ტყვიამ დაძენძა, როცა ასწიეს ფრთები ანძებმა, საძმოს საფლავში იწექნა ძვებთან. არ ესწრებოდი ჩვენს გამარჯვებას. ათგან ნახმლები და ნატყვიარი სწორებთან დუმდი, გიძმეს სწორებმა. და მე მესმოდა ქარის შრიალი, როგორც შენი ხმის განმეორება. ჭია მაია. ვერსად შევჩერდი მგზავრი, გზა შენ სიყვარულს მართმევს. მე ხან ლომი ვარ მძლავრი, ხან გულწითელას მართვე. დაგულნაკლული დავალ, ცალს ვეძებ ირემს. ხან უმკაცრესი ხმა ვარ, ხან უნაზესი ვინმე. ვთვლე მბალახებზე დაბლა, შენი ლოდინით ვთვრები. მაქვს უჭრელესი კაბა, ჭიამაიას ფრთები. ამიყვან ფრთათა ბრჭყვიალს გამინაოჭებს ქარი. აბა გამიგე ჭიავ, საით წამიყვანს ქმარი. არ გავფრინდები, მომკლა არ აგისრულებს სურვილს და შენს თითებზე ვტოკავ უნეტარესი სული.